მასობრივი დაკითხვები ქალაქის პოლიციის მთავარ სამართველოში. დღეს დილიდან სამართალდამცავები იმ ადამიანებს იბარებენ და კითხავენ, რომლებიც ფონდ ქომაგიდან დახმარებებს იღებდნენ. დაახლოებით 30-მდე ადამიანს ანგარიშები დაუყადაღეს, მათ კი ვისაც ანგარიშზე თანხა არ ჰქონდა, პენსიები გაუყინეს. პოლიციაში დაბარებულებს შორის აღმოჩნდნენ ისეთებიც, რომლებსაც საქველმოქმედო ფონდიდან თანხა ჯერ მიღებული არ ჰქონდათ. ეს ემსახურება მხოლოდ ამ ხალხის დაშინებას, რათა ფონდ კომაქს აღარ მომართონ დახმარებისთვის. მე მინდა ხელისუფლებას მოვუწოდო, რომ შეაჩერონ მათი ეს უგუნური და უზნეო ქმედებები და ამ ადამიანებს, რომლებიც ისედაც სასოწარკვეთილებაში მიიყვანეს თავად ხელისუფლებამ. ასევე მინდა მივმართო ყველა არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა ხმა აიმაღლონ, დაიცვან თავიანთი მოქალაქეები.